Telekompanija Imedi, The Prime Show Studio, წარმოგიდგენთ. Იმერი კავსაძე, საქართველოს სახალხო არტისტი. Ман დეტექტორზე 50 შეკითხვას უპასუხა. აქედან შერჩეულია 21. იმერი კავსაძის სიმართლეს დღეს სიცრუის დეტექტორი გაზომავს. Ეს სიმართლის სათქმელად გვეწვია ძალიან პატივსაცემი ადამიანი. ოპერის ცნობილი მომღერალი იმერი კავსაძე. ხო. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის და ამ გადაწყვეტილებისთვის, რომ მოხვედით ჩვენთან. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისა. ხომ არ ღელავთ ისე მაინც რაღაცა? რა თქმა უნდა. ხო. ღელავ ძალიან. არა უშავს უხდება ხელვა ჩვენს გადაცემას? შეიძლება. Albat bevri geubnebat da mets unda gitkhrat esegi ekha ro shemokhvedit ragatsa erdreulat ori adamianis aura moqvebat anu ai zalyan gavkhart baton kakhi kavsadzes da zalyan mikharia ro gansakutrebit mikharia ro tkven rogorts persona rogorts khelovani adamiani khart chveni stumari da amavdreulat tsarmoadgent aim tkvens did ojakhs romozes dges albat visaubrobt bevrs didi madloba მეც მინდა მოგახსენოთ რომ მე ბედნიერი ვარ რომ აი რა შემხვდება ადამიანი და მეტყვის ვაიმე როგორ გეხარ კახის მოდით თხოვ დაიკავოთ წითელი სკამი და რა საკვირველია ძალიან მარტივად აგიხსნით ჩვენი თამაშის წესებს ბატონო იმერი ესე იგი სულ არის 21 შეკითხვა არის რამდენიმე ეტაპი 6 ეტაპი ყოველი ეტაპი იგებს კონკრეტულ თანხას 500 ლარიდან 100000 ლარამდე ადის ეს ყველაფერი მაგრამ ხო, ნუ თავარია გულწრფელობაზე იფიქროთ რომ თავი რა თქმა უნდა. იცით რა, რო იფიქრო მოგებაზე, უეჭველი წაგებული ხარ. ვინ არიან დღეს თქვენი გულშემატკივრები, ვინც აქ სტუმრად ყავს? ჩემი ვაჟი დავით კავსაძე, ესე იგი დათაშკა კავსაძე. სასიამოვნოა ძალიან. მამაჩემის სახელი. მამას ერქვა დავითი. იცნობდა როგორ დათაშკა კავსაძეს და ამიტომ დავარქვით ჩვენ დათაშკა. გვერდშიოზეს ჩემი შვილიშვილი თინათინ კავსაძე ჩემი თინიკო აგერ ჩემი მეგობარი დირიჟორი ძალიან ცნობილი დირიჟორი და ძალიან პოპულარული ადამიანი რევას ტაკიძე ძალიან სასიამოვნო რომელთანაც მე ძალიან ბევრი სპექტაკლები მაქვს ნამღერი და მუსიკალურად ძალიან ბედნიერი დღეები მაქვს ამკასთან ნამღერი გვერდშიოზეს ჩემი დიდი მეგობარი ამავე დროს ჩემი დიდი პარტნიორი, რომელთანაც მარტო სპექტაკლები არა, ძალიან ბევრი კონცერტები გვაქვს ერთად ნაბღერი და ძალიან დიდი ოჯახური და მეგობრული ურთიერთობა გვაქვს ერთმანეთთან. ელდარ გეწაძე. ძალიან სასიამოვნოა თქვენი ხილვა ჩვენთან გადაცემაში. დავიწყოთ მაშინ თამაში და დავიწყოთ. მე არ შემიძლია რომ ბატონ კახიზე არ დავიწყო საუბარი თქვენთან, იმიტომ რომ არ ვიცი აი რამდენიმე წელი არის გასული, რაც ბატონი კახი აღარ არის ჩვენს გვერდით. ორი წელია. ორი წელი შესულა აპრილში. ჩვენთან სტუმრად იყო ბატონი ირაკლი კავსაძეც გადაცემას ჩვენ ძალიან ბევრი ვისაუბრეთ, თუკი რამე შეგვეძლო მივუძღვენით ასე ვთქვათ, მაგრამ მე არ გულისხმო მარტო ჩემ გადაცემას, ასევე თელ საქართველოს პრინციპში თქვენი დამოკიდებულება ახლა ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო იქნება ჩვენი მაყურებლისთვის. მე პირველ შეკითხვას დაგისვამთ და მე ვისაუბროთ ბატონ კახიზე. ყურადღება პირველი კითხვა. კახი კავსაძის არ ყოფნას შეგუეთ? ვერა. ეს პასუხი არის. სიმართლე. პირველი სიმართლე მოვისმინეთ თქვენგან. შეგიძლიათ მოყვეთ, როგორ სად იყავით იმ დროს, როდესაც ბატონ კახი გარდაიცვალა? რამდენად თქვენთვის ეს იყო ძალიან ძიმე? მელოდებოდით თუ არა ის, როდესაც ბოლო პერიოდი ავადმყოფობდა და? ბოლო პერიოდი ძალიან ძიმე მდგომარეობა იყო ჯანმრთელობის მხრივ. კოვიდი რო დაემართა, გამოვიდა თითქოს. ყველაფერი კარგად მედიოდა. სახლშიც მოვიდა. თითქოს გამოჯამრთელდა. და მე ხელმეორედ დაემართა ფილტვების ანთება.
და როდესაც მოვიდნენ ბატონი ლევანი სანახავა თქვა რომ ძიმე მდგომარეობარი თქვენ სახში ისე ვერ მოულითო და გადაიყვანა თავისთან კლინიკაში ლევან რატიანი რატიანმა დიახ და აი ბოლო გადაყვანა იყო რომ მე უკვე სახში ვეღარ მოbrunდა. მიხვალ ერთხელ კარგად არის, მეორეჯერ თვითონ არ იყო. ხელი მოვკიდე, კახი მომიჭირე. ხელი მომიჭირა, მაგრამ თვალები დახუჭული ქონდა. რაღაცა ისეთი შეგრძნება მქონდა, რომ ესმოდა ყველაფერი, იმიტომ რომ ხელს ვერ მომიჭერდა. რისი იმედი მქონდა მე? ისა რომ ხელი რომ მომიჭირა, ვიგრძენი მისი ძალა, კახი საერთოდ ფიზიკურად ძალიან ძლიერი იყო. ამიტომ იყო რაღაცა გარკვეული იმედები. Mere uçup çavida. Da rodesats tkves rom aparati xelonuri aparati dauqeneso. Ai mashin gamichda shishi. Rom gmerti tu gishvelis, magram ai rogorts agmochnda areqo fizikuri zala. Memgonia ახის თვითონ ჯეროდა თავისი ფიზიკური მონაცემების. თითქოს უნდა გამოსულიყო ამ მდგომარეობიდან. ბოლო ხანები რო იყო ყოველ დღე მივდიოდით, ნახულობდით და ის დღე, როდესაც კახი წავიდა, ეს დღე ჩემი ცხოვრების ყველაზე ძიმე დღეა. შენი ცხოვრების ყველაზე შავი დღე. ეს მე არასოდეს არ დამავიწყდება და ეს დარჩება ჩემს მოგონება რა არქვი რა თქვია მოგონება იმიტომ რომ კახი ჩემთან არის სულ თქვენ ერთად იზრდებოდით ხო ანუ თითქმის თანატოლები იყავით ხო ორი წელია განსხვავება და ესე იგი როდესღაც ხარ 2 წლის და ის არის 4 წლის არის განსხვავება როდესღაც ხარ 40 და ის არის 42 წლის განსხვავება არა ასე იყო ბოლო წლები ის 85-ის იყო მე 83-ის და 86-ს ვეღარ მიაღწია. თვენახევარი დარჩა თავის დაბადების დღემდე. და ამიტომ ეს ჩვენი ისეთ როგორც ტყუპები. ჩვენ ზოდიაქოს იმით ტყუპები ვართ ორივე. ტყუპები ხართ ორივე. და თითქოს აი ტყუპები ვთვისდებოდით. ტყუპებით იყავით, ხო? და თან ძალიან გავა. დედა მარტო გზრდი და ჩვენა. აი ეს კიდე უფრო ვაკავშირებდა ერთმანეთთან. აი ბოლო რა გახსენდებათ, ბოლო კომუნიკაცია ბატონ კახისთან. რამე ისეთი ხო არ გითხრათ, რაც დაგამახსოვრდათ, ან რაც დაგამახსოვრდათ ის რო გაიხსენოთ. ბოლო ხანები ფაქტიურად, ესე იგი დღის მეორე ნახევარზე სულ ვიყავი კახისთან. ჩემთან ერთად იყო ჩემი მეგობარი ირაკლი რუხაძე, ჩემი ბავშვობის მეგობარი და ასე ყოველ დღე მივიყავით იქ საღამომდე მე გავწამოვიდოდი მე და რომ მოვიდოდი სახში და ამერიკა კახი მოვედი ერთი ცოტა ისეთი მომენტია ცით ვისხედით ლაპარაკობდით აღა ტელევიზორს უყურებდით და ჩაეძინა კახი ახლა შეხედავთ მე და ირაკლი და უკვე ვიანია წავიდეთ ხო და დაიძინა და ხელი არ შეუშალოთ ეძინოს წამოვედით და რომ გაიღვიძა ვა სად არიან ეს უსახლკაროები და იმის შემდეგ აი ეს სად უსახლკაროები შევირქვი და ისე სიამოვნებით მე და უსახლკაროები ვარ იმიტომ რომ აი ესეთი მოგნათლა კახი დიახ ეს ცით ფილად მაგონდება და ალბათ ჩემი ცხოვრება ასე სუ უსახლკაროდ უნდა ჩავთვალო კახის გამოთქმის გამო მე მინდა რომ მეორე შეკითხვა დავსვა რასაკვირველია ეს ამ შემთხვევაში მამას ეხება თქვენს მამას რომელსაც თბილისში ძალიან კარგად იცნობდნენ და რომელსაც თავისი გვირობის ისტორიები აა ბოდი პირდაპირ დავსვა მაშინ მეორე შეკითხვას ორდენოსანი დათაშკა კავსაძე ომის წინა ხაზზე კონკურენტების მიერ მისი მოშორების მიზნით აღმოჩნდა მე ფიქრობ რომ კი ეს პასუხი არის სიმართლე. დიახ. მოგვიყევით მამა თქვენის ისტორია. რამაძლევს ამის თქმის უფლებას?
Papa çemi Sandro Kavsadze ro gardaitsvala. Diq. Papas şemdek samkhatro khemzgoneli da mtavari dirijori gakhda mama. Sakartvelos simgherisa da tsekvis sakhelmtsipo ansamblis. Omi rom daitsqo, gamotskhada ese igi tsaqvana omshi khalkhis da miqavdat khalkhi ese igi zogiert sergeboda. Maşin erkva javshani. Mamas ansamblshi bevri solistebi vinc iqvdan absoluturat qvela miigo javshani da aghmochta rom samkhatro khemzghaneli da tavari dirijori gaqvulia omshi. Ხლა ვინ დამიმტკიცებს რომ შემთხვევით იყო ეს ამბავი და არ იყო რაღაც ანუ ღმერთო რა იყო მიზეზი რის გამოც ომში გაიწვიეს ანსამბლის სამხატრო ხელმძღვანელი მაშინ როდესაც ანსამბლის წევრებს ჯავშანი ჰქონდათ და არ იწვევდნენ ერთი სიტყვით მოიშორეს ეს თქვენი აზრით ხელისუფლების მხრიდან იყო მაშინდელი თუ კონკურენტების არა მგონია ეს მე მგონი რაღაცა პირადული ანგარიშწორება თუ იყო. აი მე მინდა რომ გაიხსენოთ ქართველ ტყვეთა ანსამბლის შესახებ საკონცენტრაციო ბანაკში, როდესაც სიკვდილს დათაშკა კავსაძის წყალობით გადაურჩა აი ეს ტყვეთა ანსამბლი ასე ვთქვათ. რა ძალიან ბევრი ყეობაში რო ჩავარდა, მამაჩემი სპეციალისტი იყო ძალიან კარგი. სადაც შეიძლებოდა ანსამბლის გაკეთება, აკეთებდა და რომ ანსამბლში ყოლოდა ხალხი, მას უნდა მოეძებნა რა ქართველები და დაიწყო თხოვნა იმისი რომ წავიდეთ და მოძებნოთ კაცო ანსამბლი რომ ჩამოყალიბდეს უნდა მოიძებნოს მომღერლები და ბანაკიდან ბანაკში დადიოდა და ეძებდა ვინახართ ქართველები ქართველი თუ იცით გამოდით აბა მე ასე და გამოდი, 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 მე სომეხი ვარ, თბილისელი, გამოდი, მე ქართველი არა ვარ, მე ებრაელი ვარ, გამოდი, თბილისელი ვარ, აქ გამოდი, გამოდი, გამოდი. ქართულენოვანი ვინც იყო და ქართულენოვანი ყველა მოდით და აღმოჩნდა რომ ცოტა ბევრი შეიკრიბა და კიბარა დაისვა საკი, კიბარა რა ამბავია ეს ხაცო, ყველა მღერის? არა, მაგრამ ახლა ჩვენ არ ვიცით ვინ მღერის და ვინ არ მღერის. Tavari qoymati daxsda. Naxla is lageris banagis uprosema khvaritsia ra khonda amkats gegmat. Amkats khonda garda imisa rom gaeketebi ansambli khalki daexsna tqveobidan. Gadarchina sik. Gadarchina zalyan bevri. Zalyan bevri gadarchina da me magalitat akhla imdeni ar shemkhodene mara kakhi teatrma ro daiqo siaroli sazvargaret kakhis zalyan bevri shekhda sazvar ავსტრალიაში შეხვდა ვიღაცა რომელიც ბავშვებთან ერთად იყო და გაიგო და აი უთხრა აი შულებო მამა თქვენის გადარჩენილი შეხვედრია კახის კი რომ არა ამ კაცის мама მე დღეს ცოცხალი და თქვენც არ იქნებოდით ამ ქვეყანად საოცარი ისტორია ცოტა შენდლერისია გამახსენდა ხა მაგარია თქვენ წარმოიდგინეთ არის რაღაცა ისეთი კი, ძალიან დიდი კავშირი. სწორედ ამის გულისთვის დაისაჯა мама. ამისთვის დასაჯეს, რომ როგორც ტყვე რომ ჩამოვიდა. ვინ დასაჯა? ეს უკვე სახელმწიფო, მინდა რომ მაშინ ითვლებოდა ტყვე როგორც ხალხის მტერი. რაში ადანაშაული, ანუ შენ ტყვეთ რო ჩავარდი, ესე იგი სამშობლოს არა, შენ უნდა მოგეთლა, ასე იძახდნენ. შენ არ შე არ ქონდა უფლება ტყვე ჩავარდი, შეიძლება ჩავარდნელი. მოიკლა თავი და არ უნდა დანებდე. ეს იყო ლოგიკა და მე დედაჩემი რომ გადასახლებაში რო შეხვდა мамას, мамამ უთხრა, იქ ისეთი რაღაცა ხდებოდაო, ზღვა დუღდაო, ისეთი იყო. და ნახევარი აქედან წაყვანილები, ვინც იყვნენ მოწინავეში, თოფი ცხოვრებაში არ ყავდათ ნანახი. ხელშიც არ ქონდათ აღებული თოფი და არც ქონდათ თოფები, ვინც მოკდებოდა იმ თოფშიზე და ისროდნენ. თქვენ ხალხის მტრის შვილებად შეგრაცხეს? რა თქმა უნდა. ბავშვობაში. ბავშვობაში. რამდენი წელი იყავით თქვენ და ბატონი კახი? мама რო წავიდა, მე ვიყავი 4-ის, კახი იყო 6-ის. ო, ძალიან ყველაზე ისეთი ასაკი, როცა გჭირდებოდათ мама. მესამე შეკითხვას დავსვამ სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით, ყურადღება. უმამო ცხოვრება თქვენთვის და კახი კავსაძისთვის ყველაზე მძიმე ცატარებელი ტვირთი იყო? დიახ. ეს პასუხი არის
სიმართლე. აი როგორ გაგზარდათ დედამ, როგორი იყო ეს უმამობა, მტრის შვილობა, ეს იარლიყი? დედაჩემი ექიმი გახლდათ. და ომის პერიოდში სპეციალისტები არ იყო ბევრი და დედას მოუწია რამოდენიმე ადგილზე მუშაობა. და ჩვენ რომ არ დარჩენილიყავით ასე სუნთლად უპატრონოთ, ჩვენთან გადმოვიდა დედაჩემის და. ერთი ქალიშვილი ყავდა დედაჩემს, ცირა, და მეორე ქალიშვილი უკვე დაიბადა ჩვენს ყოფნაში. ან თქვენ და არ ყოლიათ? და არა, ორი ძმები ვიყავით და აი ეს ორი და ჩვენთან იზრდებოდნენ. ჩვენ როგორ დები არიან, იმიტომ რომ დედაჩემის ალალი დიშვილი. აი ის რომ თქვენ ორივე ასეთი სახალხო არტისტები დადექით და გახდით, ამაში ვისი წვლილია? დედაჩემს არაჩვეულებრივად უყვარდა, არა ადამიანურად უყვარდა კავსაძეები. კავსაძეებისთან მქონდა დამოკიდებულება ძალიან რაღაცა ფანატიკური, იმიტომ რომ მამაჩემთან შეყვარებული იყო მამაჩემთან. იძახიან რომ რაღაც სასწაული სიყვარული ჰქონდათ ჩვენს მშობლებს. და დედა 28 წლის იყო რომ დარჩა მარტო. 28 წლის და ორი ხეცი გაგზარდა და დედაჩემს შეარქვეს ირინა ბუგრიმოვა. ირინა ბუგრიმოვა იმ დროს იყო მომთვინიერებელი და დადიოდა გასტროლები და საქართველოში ბევრჯერ იყო. კი, ცხოველების ხო, ცირკის. ორი ამხელა ლომი ყავს სახში გაზრდილიო. ამიტომ ეძახდნენ. ძალიან საამაყო ისტორიაა ნამდვილად. მეოთხე შეკითხვის დროა და ოჯახიდან შორს ვერ წავალთ ნამდვილად. ახლა ძალიან ჩვენთვის საპატივსაცემო ადამიანი, ცნობილი ქართველი მსახიობი და თქვენი ძმისშვილი ბატონი კახიშვილი ირაკლი კავსაძე მინდა მოვიხმო ოღონდ ტელეეკრანზე, აგრეთვე ჩვენს ეკრანზე. ის გამოჩნდება და დაგვისვამს ვიდეო შეკითხვას, სათამაშო კითხვას და საინტერესო იქნება თქვენი პასუხი ამ კითხვაზე. ყურადღება ბატონი ირაკლი კავსაძის ვიდეო ეკრანზე. მიესალმები სიცრუის დეტექტორის შემოქმედებით ჯგუფს, მის მასპინძელს, ბატონ გიორგი კასვიანს. მივესალმები აგრეთვე სტუდიაში დამსრე საზოგადოებას, სტუმრებს, რომლებიც ჩემთვის ძალიან ძვირფასი ადამიანები გახლავთ. და აგრეთვე მივესალმები დღევანდელი გადაცემის მთავარ გმირს, იმერი კავსაძეს, რომელიც გახლავთ ბიძა ჩემი, კახის ძმა. აქედან გამომდინარე მე მაქვს ერთი პატარა შეკითხვა, რომელიც თქვენს ცხოვრებას უკავშირდება, ჩემო იმერ. იმიტომ რომ როგორც მე მახსოვს, თქვენ იყავით ძალიან ესეთი მესაიდუმლეები ერთმანეთის. ანუ კითხვა: კახი კავსაძე, ბელა მირიანაშვილის მიმართ სიყვარული პირველად შენ გაგიმხილა? ძალიან დიდი მადლობა ბატონ ირაკლის. მე პირდაპირ დავსვამ, გავიმეორებ მის მიერ დასმულ შეკითხვას. კახი კავსაძემ ბელა მირიანაშვილის მიმართ სიყვარული პირველად თქვენ გაგიმხილათ? დიახ. ეს პასუხი არის. ძალიან საინტერესოა, რადგანაც ეს არის საქართველოში ერთ-ერთი ლეგენდარული სიყვარული, რომელიც შესახებაც ახლა თქვენ მოგვიყვებით ისეთ რამეს, რაც ალბათ ბევრმა არ იცის. სიმართლე. სიმართლეა. აი ასეთ შეკითხვა გამოგზავნა თქვენმა ძმისშვილმა. კახი ინსტიტუტში სწავლის დროს ფიზიკურად ძლიერი იყო და კოწო ბადრიძემ რაღაცა ვარჯიშები ასწავლა და ძალიან ესეთი უკაცრა ადამიან სიტყვისათვის დაბრექილი იყო. კუნთებით? კუნთებით. და გააკეთა ნომერი ბელა და კახი. ბელა იყო არაჩვეულებრივად ესეთი ჩამოსხმული გარეგნობის გოგო იყო. ბალეტის სკოლაში ნასწავლები. აჰა. და აი ეს გამოიყენა კოწო ბადრიძემ და გააკეთა ნომერი. სცენაზე გამოდიოდა კახი ასე და ზევიდან გადმოხტებოდა ბელა ესე, როგორც აი მაშინ ჩვენ ლასტოჩკას ვეძახდით და დაიჭერდა და მე იყო რაღაცა ატრიალებდა, რაღაცებს აკეთებდა და მე მგონი იქიდან მოყოლებული, იმიტომ რომ მე შევაწყე რომ კახი ცოტა
სხვანაირად მსჯელობს რაღაც რაღაც საკითხებზე. აჰა. მე მომეჩვენა. სიყვარული შეეპარა? რაღაცა სავით და იყო მომენტი. მე ვუთხარი, ბიჭოს, ხوارაფერი. არა, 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 მაგრამ ეს არა. არა არისო ეს იყო. სხვანაირი არა. მანამდე კიდე ერთი რამეს გავიხსენებ. ერთ-ერთი წარმოდგენის დროს რო გადმოხდა ბელა იყო ასეთი ილეთი. კახი შეატრიალებდა, აისროდა და ესე თავით გამოატარებდა. და ერთ-ერთი წარმოდგენის დროს, სპექტაკლი არა, კონცერტის დროს ოპერაში იყო ის წარმოდგენა და ბუ აბეთქია თავი იატაკზე. ვაიმე. რაღაცა მომენტი იყო, გაჩერდა ყველაფერი, მაგრამ მე რაღაც მოიკრიბეს და დაიწყეს, მე ყველაფერი დამთავრდეს და რო გავიდა ხანი, მე მაშინ უკვე მივხვდი რომ კახის ცოტა ამ ქალთან არა აქვს ისეთი დამოკიდებულება, შეეცვალა რაღაც უკვე, ვატყობდი რომ მაშინ მკითხე, ბიჭო, შენ დარწმისო ხوارაფერი გააკეთე, ხوارაფერი უთხარი მაშინ. ხო დარწმევიო, თავ არა კაცო, ხوار გაგიჟდი სპეციალურად როგორ დავარწმევიო. მერე მე წასული ვიყავი და წერილი მომწერა. და იმ წერილში რა ვქნა როგორ მოიქცეო? მე ვუთხარი. მოიქეცი ისე, როგორც შენ კონდეს, უკაცრავად ხოში რო გექნება, ისე გააკეთე მეთქი. კი, მაგრამ დედა გაგიგებს. გასაგები რა იყო? დელას ყავდა უკვე ნანუკა. კი. და ხომ ისიც ყველა დედა ცდილობს რომ რაღაცა ესეთი არის ჩვენთან ქართველებში, რომ შვილი ყავს. თქვენ რომ ხარი დაუჭირეთ მას, ამას ჰქონდა მნიშვნელობა გადამწყვეტი. ძალიან საინტერესო ისტორიის დეტალი მოგვიყევით თქვენ ახლა. რა ვიცი ახლა, შეიძლება ცოტა ისე გამოვიდა რაღაცა ნამეტანი, ინტიმური არ ვიცი რა. არა, არა. ბელას როდი შეუყვარდა, როგორ ფიქრობ თქვენი აზრით? აი რომ დაარყვე რა, კლავდი ბიჭო. აჰა. მე შენ მიყვარხარ და შენ მე მკლა. და მაშინ გაჩნდა რაღაცა ეს დამოკიდება. შეიძლება მაშინ გაჩენილიყო. მე მინდა თქვენ შვილს დათაშკა ასე ვიტყვი რა, იმიტომ რომ ბაბუას სახელი ქვია. როგორ გახსოვთ თქვენ ბატონ კახისა და ბატონ იმერის ურთიერთობას? ძალიან ძლიერი ძმობა ჰქონდათ. ერთმანეთის გვერდში დგომა და ნუ არ ვიცი, მამაჩემი აქრო არისო და რო წავიდა, ახლა ისეთი პერიოდი იყო, ცოტა ძნელი პერიოდი იყო ეს 90-იანები, უარაფრობა შეიძლება ითქვას საქართველოში და კახი იმდენად გვერდში მედგა რომ მე ეს სიმარტოვე არ განვიცდია. და ნუ ეს ყველაფერი გამომდინარეობდა აი ამათი ძლიერი ძმობიდან, თავისთავად. მამობა ჩაენაცვლა და კახი მას ჩაანაცვლა. ეს მამასავით იყო თქვენ? ეს ვაკუუმი შეავსო. მამასავით იყო თქვენ? მამასავით იყო. თუ გეჩხუბებოდათ, გეჩხუბებოდათ რა ეხლა, ნუ გულისხმობ რაღაცა მამაშვილურ დამოკიდებულებას. კი, ჩვეულებრივად, აი მამაჩემი რო წამეჩხუბებოდა რაღაცაზე, ანალოგიურად კახიც მეჩხუბებოდა ხანდახან უფრო მეტიც. აჰა. და ნუ საუბრობდით აბსოლუტურად ყველაფერზე. აი შემეძლო მაგასთან მელაპარაკა აბსოლუტურად გულახდილად და გახსნილად, აი მამაჩემთან რასაც ვილაპარაკებდი, იგივეს ვილაპარაკებდი კახისთან. აი თინკოს მინდა ვკითხო, თქვენ როგორ გახსოვთ ბატონი კახი და ასე ვთქვათ ბაბუების ურთიერთობა? მე მახსოვს რომ როდესაც მე მაგალითად ბაბუაჩემს ურეკავდი, იყო მომენტები რომ დაკავებული იყო ტელეფონი და ვფიქრობდი კახის ველაპარაკება და მე უკან მირეკავდა და მეუბნებოდა კახის ველაპარაკებოდიო და აი ისეთი დამოკიდებულება ქონდათ ერთმანეთთან ჩემთვის და აი სამაგალითო იყვნენ ჩემთვის, აი მე რო ვუყურებდი, მეც ვფიქრობდი რომ მე რომ ძმა მყავდეს, მე მინდა რომ აი ესეთი ურთიერთობა მქონდეს მაგასთან, ხო? აი როდესაც კინოში ხედავდით, სცენაზე ხედავდით? სცენაზე ვხედავდი. აი თუ მოესწარით თქვენ პატარა იქნებოდით ბატონი იმერის სცენაზე, კახის სცენაზე? არა, იმერის ვერ მოესწარი სცენაზე, მაგრამ მე მახსოვს როდესაც ჩვენ ვყავით წასულები მოხუც ჯამბაზებზე. დიახ. შეიძლება ემოციები ზუსტად ვერ გადმოუცემ, მაგრამ აი ძალიან ბედნიერი ვიყავი და რო ვუყურებდი, გავრცინებული ვიყავი ალბათ. ასე მახსოვს ერთ-ერთი კონცერტი, მთელი ოჯახი ვიყავით წასულები.
როდესაც დირიჟორობდა. აჰა. კონკურსიროდი. ე პატარა ვიყავი და უბრალოდ აი ძალიან მაღალი რო იყო უბრალოდ. პატარა იყო, მაშინ პირველი აკორდები რო გაისმა მუსიკის ესე იგი მამაღალი შეეშინდა. Da davat çıkmadı, davat çıkmadı da mire uykuda zahm işte, zahm kurat gibi tutsmendi. Konkursiyle iyi oldu. Dirijör bir konkursiyor oldu. Kaçış romi kaldı. Mire daskunite konserde, koyu dirijör ama gan. Da thini koyu kudur o, İroli akori o, dayıç o, Armeni süper çorat da. Şehit. Baton rezostan gada olacak şekit kud. Rogor şeya pasabdit baton imeris muvat seobas saoperos senas. Ատոնի Իմերի Կավսաձե չեմի թոսազրիշիտ արիս իս ert-ertի կամունակլիսի რომელიც ოდესაც სცენაზე დგას და მღერის დირიჟორს შეუძლია იყოს სრულად წნარად არიღელოს რომ თქვათ რაღაც შეცდომა მოხდება სცენაზე საერთოდ დირიჟორისკენ არ იყურება ოდესაც სცენაზე დგას იმდენად მყარად გზნობს ამ მუსიკალურ მასალას როგორც თევზი წყალში ისია სცენაზე სადაც იყო ყველგან დიდი კვალი დატოვა მე როგორც პარტნიორი ხო მუსიკალურად მე დირიჟორი გახლავარ ის არტისტი ბედნიერი ვიყავი როდესაც ჩემი მეგობარი ხო არამარტო ცხოვრებაში არამედ მუსიკაშიც მე მაგხედულობაში ჩვენ ერთნაირად გვესმის მუსიკა ერთნაირად ბევრ საკითხთან დაკავშირებით ჩვენი აზრები არ იყოფა ეს ბედნიერებაა ასე რომ მე მადლობელი ვარ ჩემი იმერის რახან მე მერგო მასთან ერთად ეს არ იყო იმდენი რამდენიც მე გამეხარდებოდა მაგრამ დაახლოებით 20 წელი ხომ ვითანამშრომლეთ იოლანდა აქვს ნამღერი ჩემთან ასევე მარგალიტის მაძიებლები 10-12 დასახელება გვაქვს ჩვენ ერთად ნავღერი. საოცარი სიტყვები თქვა ახლა ბატონმა რეზომ და ბედნიერება ის რასაც რაც გაქვთ გავლილი როცა ამას იხსენებთ და ჩვენ გაცილებთ უფრო ბედნიერები ვართ რომ ჩვენთან თქვენნაირი სტუმრები არიან ხოლმე სტუდიაში ამიტომ კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა. გადასტუმრებ. მე მინდა რომ ახლა ბატონ ელდარსაც ვკითხოთ თქვენზე თქვენზე თქვა მოასწრო ბატონმა იმერიმ დასაწყისში სასცენო პარტნიორობაზე თქვა 20 სიტყვა თქვენ რა სიტყვით პარტნიორებზე უფრო მნიშვნელოვანი ჩვენ ცხოვრებაში არის ის რომ არ გვეპარება ეჭვი ერთმანეთში რომ ვართ ძმები ყავდა უფროსი ძმა რომელიც აღარ აქვს შუა თანაძმა და უმცროსი ძმა მე ჩემი და იმერის ძმობა დაემთხვა იმას რომ мама ჩემი და ბიძა ჩემი აღმოჩნდა ახლო მეგობრები დათაშკასი მაშინ კიდევ და ეს გამოდის რომ რაღაც კოდი იყო ჩადებული იმაში რომ ჩვენ უნდა ყოფილიყავით აუცილებლად მეგობრები და აი იმ პარტნიორობამ კიდევ რასაც თქვენ ამბობთ იმ პარტნიორობამ უბრალოდ განამტკიცა ჩვენი ერთად ყოფნა ბატონ კახისთანაც ასე მეგობრობდით მე მეძახთა ყურმელს ექიმი სახშია მე რატო ექიმი ხალხური რაღაცებით ყელი ჰქონდა ხოლმე ცოტა და მოვარჩენდი ხოლმე და არც ტრაბახობდით იმით რომ მე პირადად იმას რა ჰქონდა სატრაბახო მე არ ტრაბახობდი რომ ერთ-ერთი ყველაზე ახლობელ ადამიანად მთლიდა მე დიდი პარტნიორები მყოლია იმერიმაც იცის უზარმაზარი პარტნიორები მყოლია მეგობრები წინათაობის ჩვენი წინათაობის რომლებიც თვლიდნენ რომ თითქოს მათი ტოლის სწორი ვიყავი მე მაგრამ ჩვენ რაც ერთმანეთში ჰქონდა ეს სცენის ჩარჩოებში არ რჩებოდა სცენის და მე უბრალოდ ვიტყვი რომ ბედნიერი ვარ რომ ამ ადამიანთან მე ბევრი მაქვს ნამღერი და თბილისში კი არა აი არ ვიცი ასეულობით სოლო კონცერტი გვაქვს ნამღერი ერთად მე და მარტო ჩვენი მონო კონცერტები გვაქვს ნამღერი ისეთ ადგილებშიც კი სადაც ქართველს ფეხი არ დაუდგი არასოდეს. დიდი მადლობა ბატონო და თქვენ ამ სიტყვებისთვის. მეხუთე შეკითხვის დროა, სიმღერაზე საუბრობდით ჩვენ და ერთი მოულოდნელი შეკითხვა უნდა დავსვა. მეხუთე კითხვა. საკუთარ თავს სიმღერა აუკრძალეთ? კი. ეს პასუხი არის
სიმართლე. დღეს ძალიან გვინდოდა რომ მოგესმინა თქვენგან რაიმე თუნდაც ექსპრომტად წამღერებული თუნდაც, მაგრამ აი ეს რატომ ასეთი გადაწყვეტილება რომ საკუთარ თავს აუკრძალოთ? 2013 წელს რო გადავწყვიტე ჩამოსვლა, ჩვენი თეატრიდან მოწვევა რომ მივიღე პედაგოგ კონსულტანტად. მაშინ თეატრის დირექტორი იყო გიორგი ჟორდანია და მკითხა: იმღერებ თუ არა? და ვუთხარი: არა. რატომ? იმიტომ რომ 2013 წლის ივნისში კრაკოვში ვიმღერე ბოლო სპექტაკლი და ვთქვი: ეხლა გადავდივარ თბილისში და იქ არ ვიმღერებ. რატომ? ხარ ერთ თეატრში. ვღერი სპექტაკლებს. 5, 10, 15, 20, 25, 30 წელი. 35 წელზე ხორ ვერ მღერ ისე როგორც ღეროდი 5 წლის წინ. 25 წლის წინ. მაგრამ ერთ თეატრში, იცით, ეს რაღაცა ბუნებრივი პროცესია. აი ახლა სინათლე რომ ნელა ჩაუწიო აი სტუდიაში. უფრო ლოგიკური იქნება. რო გამოთიშო უფრო თვალებში მოგხვდება, ხო მართალია? ჩემი ჩამოსვლა გამოთიშვას ცუდი ეფექტი ექნებოდა, აქ რო ჩამოსულიყავთ გემღერად იტყოდნენ რომ აჰა ვეღარ მღერის ისე? თუ ანუ არა იტყოდნენ, არა მე თვითონ ვერ გავრისკავდი მაყურებლის. მე მინდა რომ თქვენ მოგილოცოთ პირველი ეტაპის გადალახვა და 500 ლარი. მე მინდა რომ ახლა მეექვსე შეკითხვა დავსვა, რომელიც დედას ეხება და ყურადღება. თქვენ რომ მეტი საჭმელი დაგრჩენოდათ, დედა შიმშილობდა? რა თქო. ეს პასუხი არის. ეს იყო ომის შემდგომ პერიოდში. მე და კახი სწავლობდით ნიჭიერთა აცლედი. ეხლაც ეგრე ქვია. კახი ფორტეპიანოზე, მე ვიოლინოზე და ესე იგი ის გამორჩეული სკოლა იყო. იქ ყველას არღებულობდნენ, უნდა ყოფილიყავი რაღაცა ნიჭით დაჯილდოებული. და ამავე დროს გვაძლევდნენ სტიპენდიას. რომ გაირკვა, რომ მამაჩემი დაკარგული კი არიყო, ტყვეთ იყო. ჩვენ გამოგვიშვეს სკოლიდან და ამ სტიპენდიების დაქვითვა დაუწყეს დედას თავისი ხელფასიდან. მაშინ დედა იყო პედიატრად მუშაობდა და მანამ ჩვენ გაგვზარდა და დაგვაყენა ფეხზე უზარმაზარი დიდი დრო გავიდა. მე უკვე დედა რომ ავად გახდა და ემართა კიბო, კუჭის კიბო. ეხლა ფიქრობ, ძალიან ხშირად ფიქრობ, რითი იყო გამოწვეული ეს კუჭის კიბო? ხომ არ იყო ის რომ ხანახან ახევრად ფშიერი იძინებდა, იმიტომ რომ ჩვენ რაღაცა ვქონოდა. აი ეს დღემდე ეს მაქვს მე და ამაში ალბათ რაღაცა სიმართლის არის. არა, ეს დედის გმირობის ისტორია, ასე ვთქვათ. მე მინდა რომ დაგისვათ მომდევნო შეკითხვა, ეს თქვენს დაოჯახებას, სიყვარულს და თქვენს პირადს ეხება. ყურადღება. მუსიკალურმა ბგერამ მომავალი მეუღლე გაპოვნინათ? კი. ეს მგონი მართლა პასუხი არის. ზღაპრული ისტორიაა, მე მგონი თქვენ როგორ წყვებით. სიმართლე. აბა როგორ გაპოვნინათ მუსიკალურმა ბგერამ მომავალი მეუღლე? ცოტა ზღაპარივითა შეიძლება ჩანდეს, მაგრამ მე როდესაც მღერი, მე სულ მესმის ორკესტრის სოლო ინსტრუმენტები. მაშინ მუშაობდი გორკში. ერთ-ერთ სპექტაკლში, ახლა გარდა იმისა რომ მღეროდი, ხო უსმენდი სპექტაკლებს, ბიჭო, ძალიან მომეწონა ბგერა, რომელსაც გამოცემდა არფა. არფა ისეთ ინსტრუმენტია, რომ როგორც მე ვიოლინეს, როგორც პიანის, ყველას ინდივიდუალური ჟღერადობა აქვს. აი ეს არის თითებზია დამოკიდებული. და ეს არფა სხვადასხვა არფისტკას სხვადასხვა ჟღერადობა აქვს. დამაინტერესა, იცით? იმიტომ რომ რაღაცა უზარ დიდი სოლო ქონდა არფას და შევხედე.
აი მით რაღაც ამან რაღაც ნაპერწკალებით გადამიგდო, იცით? და უსმენდი ხოლმე. მოდიოდი, არ ქონდა სპექტაკლი, მაგრამ აი უსმენდი. და აი ალბათ აქედან რაღაცა ჩაისახა ის, რომ მე ანუ ამ არფას შეხედეთ, ახედეთ და მე უკვე მე მოხდა ის, რომ რაც მოხდა. მე ეს აღმოჩნდა, რომ თურმე ეს არის ჩემი ბედის წერა. და შევღლდი. არფაზე შემსრულებელმა დამკვრელმა როდის შეგამჩნიათ? იმან ცოტა ადრე თურმე, რომ სპექტაკლი რომ ვიმღერე ორკესტრში შეიქნა დედა, ვოი какой красавец. ყველგვარი ჩემი თავდაბლობით, მინდა ვთქვა, რომ სცენაზე მართლა კარგად გამოვიყურებოდი. მე სულ ყოველთვის ვცდილობდი, რომ ყოფილიყავი ფორმაში. ახლა ცოტა ისე სათქმელი, მაგრამ ჩემი ცხოვრება, ჩემი კარიერის მანძილზე სულ მშიოდა. რატომ? ვიკავებდი თავს. იმიტომ რომ არ გავსუქმებულიყავი და არ დამეკარგა სცენიური ხიბლი. ახლა მე შეინაჩუნეთ ბოლომდე. ერთ პატარა გამონათქვამს ვიტყვი დიდი ზურიკო ანჯაფარიძის. ზურიკოსთან ძალიან დიდი მეგობრობა ჰქონდა ჩვენა და ხშირად ჩამოდიოდა გორკშიც რომ მუშაობდი და ჩამოდიოდა ხშირად პერმშიც. და ერთხელ მითხრა: იციო, მე შენ რას გირჩევო? შენო აი ეს ფორმა უნდა შეინარჩუნო. რატო? მე რომ სცენაზე გამოვდივარ, ნახევარი აქტი მჭირდება იმის დამტკიცება, მე რა შემიძლია და რა ვარო. ბიჭო, შენ გამოდიხარ და უკვე მაყურებელი ხელში გიჭირავსო. აა, ძალიან მაგარი სიტყვები. აი ეს არ დამავიწყდება, იმიტომ რომ ზურიკო მიცოდა ერთი ორი შენიშვნის ისეც მოცემა, რომ ღირდა იმისი დამახსოვრება. დათაშკას გაიღიმა, რომ ყვებოდით ისე არფის ისტორიას და გვითხარით, იცოდით ალბათ ხო ეს მამის მოყოლილი? ეს არ ვიცოდი ეს ისტორია. ეგრე თუ მოხდა, არ ვიცოდი. გამოგიჭდეთ რომ ეს პირველად მოისმინა შვილმა. შენახული ქონდა ეს. ალბათ დღევანდელი დღის. დღევანდელი დღის ეს რომ მოეყოლა. თქვენ რა სიტყოდით მშობლების ურთიერთობას? ხლა ადამიანები ამდენი ხანი ერთად როცა არიან, მანდ რამის თქმა ძნელიც არის და ზედმეტიც იქნება. დღემდე ერთად არიან. დღემდე ერთად არიან და რაღაცა ამის გარშემო რაღაცა ფილოსოფიის გავრცელება, არ ვიცი. რას ეტყოდით? მე საჭიროც არ არის. აი მეუღლეს რას ეტყოდით აქედან? გაძლება მისცეს ღმერთმა ჩემი გაძლებისათვის. რატო? ცოტა ძნელი ვარ. მართლა. მაშინ მე დავსამ ახლა შემდეგ შეკითხვას და ვითხოვ სრულ ყურადღებას. მერვე კითხვა. თავი დამნაშავეთ გიგრძნიათ, რომ თქვენს შვილს თქვენსავით მამის გარეშე დიდხანს ცხოვრება მოუწია? კი. ეს პასუხი არის. სიმართლე. გითქვამთ ეს ოდესმე საჯარო? პირველად ამბობ. პირველად ამბობ. მისთვის თუ გითქვამთ, შვილისთვის? ვცდილობდი რომ ამაზე არ მელაპარაკო. თქვენ ელოდით ახლა ასეთ შეკითხვას პასუხს? არ ვიცი, შეიძლება ველოდი, მაგრამ ჩვენ მაგაზე, მაგ თემაზე ლაპარაკი არ გქონია არასოდეს. იმიტომ რომ ძნელია იფიქრო იმაზე, რომ შენ არ დღეხარ მის გვერდში. მე ვიცი, რა არის მამის გარეშე ცხოვრება. კი, სულ ყოველთვის კავშირში ვიყავი. არ ყოფილა შვებულება, რომ თბილისში არ ჩამოვსულიყავი. ეს გამორიცხულია. მაგრამ ხანდახან არის მომენტი, რომ გჭირდება, რომ мама ყავდეს გვერდში. კახი იყო გვერდში, მაგრამ კახი მაინც ბიძაა. შეიძლება დათაშკას ქონოდა ისეთი შეკითხვა, რომ კახის შეიძლება ვერ შეებედა კახისთვის. აი ამიტომ ვიძახი რომ ეს თქვენ გიგრძნიათ ეს უმამობა, ან როგორ პატარა რო იყავით, რამდენად სწორად ხედავდით ამ მომენტს თუ შეიძლება ნაწყენიც იყავით რაღაც კუთხე? ნაწყენი მე არასოდეს არ ყოფილვარ მაგაზე, იმიტომ რომ ისეთ მომენტში მოხდა ამის აქედან წასვლა, რომ სხვა გამოსავალი არ იყო. мама чем ისეთი ადამიანია, რომ სცენაზე როცა დგას, მაშინ არის ბედნიერი. და მე რომ ვიცოდი, რომ ეს იქ ბედნიერია, იმიტომ რომ სცენაზე დგას და მღერის
მე არ ჩემ თავს უფლებას არ ვაძლევდი რომ რაღაცა ნაწყენი ან რაღაცა წენა მქონოდა. შეიძლება რაღაც თქვა. მე ვფიქრობ რომ იმერის ცხოვრებაში რაღაც ესეთი რაღაც იყო და აბსოლუტურად აანაზღაურა იმით რომ მე ეგეთი ბაბუ არ მინახავს. აი ამ ბავშვზე ზედამთვარე ყველა მშობელს ამოდის და ყველა ბაბუას, მაგრამ განრიგი აქვს აწყობილი რა დროს რა აქვს ამ ბავშვს. არ არსებობს რომ ან მივდივარ საქეიფოთ, ან მივდივარ სადმე. არა, მუსიკალურ სკოლაში ვერ წასასული, ეხლა გამოდის ჩემი შვილიშვილი, ეხლა ესე იქნება. აი ასე აქვს აწყობილი ცხოვრება. ასე რომ მე მგონია ყველაფერი ანაზღაურა. ყველაფერი ნათქვამია ეხლა. ამით ჩვენ კი მართალია შეკითხვით გავამძაფრეთ რაღაცა თუ ქონდათ რაღაც სინანულის გრძნობა, მაგრამ თქვენმა შვილმა ისე დააგვირგვინა ეს ყველაფერი, რომ ძალიან სასიამოვნოდ მოსასმენია ნამდვილად. და მეცხრე შეკითხვის დროა, რომელიც სხვათა შორის იგებს 5000 ლარს და მინდა რომ ძალიან გულწრფელი იყოთ. უცნაური შეკითხვაა, მაგრამ აი ესეთი კავსაძეებს რომ შეგეფერებათ. ყურადღება მეცხრე კითხვა. გჯერათ რომ იქ თეატრი არის და ძმასთან ერთად ითამაშებთ? რა თქმა უნდა. ეს პასუხი არის. ძალიან დიდი სილაღით მიპასუხეთ. სიმართლე. გილოცავთ ამ სიმართლეს. 5000 ლარიც მოვიგეთ, მეორე ეტაპიც გადავლახეთ და ვითხარით, აი რას ნიშნავს იქ თეატრი არის. თქვენ ამის გჯერათ და ოდესღაც 100 წლის შემდეგ თუნდაც ერთად ითამაშებთ. რა თქმა უნდა. აი ეს რას ნიშნავს? რას ნიშნავს? ჯერ ეს ერთი იმას ნიშნავს, რომ კახი რაც წავიდა, მე კახის წასვლას ვერ ვგრძნობ. იმიტომ რომ კახი არის ჩემთან. სულ ყოველდღეურად. აი ხალხი ყოველდღე კახის სურათს რომ შევხედა, მაშინ არ ვერ აღვიქვამ მის წასულას. არ ტირით ხოლმე? კი. ხშირად. ხშირად. კახის წასულას აღვიქვამ მხოლოდ ერთი ადგილია. აი იქ სასაფლაოზე. იქ რომ მივალდა რო წერია, აი მაშინ უფრო რეალურია ჩემთვის ეს ფაქტობრივი. კი ბატონო. თორე ისე მე მაგალითად აი შემთხვევები აი აქ არის კახი, აქ არის. აგე, აი სადღაც სულ ჩემთან არის. არა, აი ეს შეიძლება ადამიანმა თქვას რომ რაღაცა სისულელი. არა. კახის ვრძნობ მე სულ ყოველთვის, სახლშიც, კარშიც, თეატრშიც, იქაც რა არის ახლა უყურეთ? კახი თეატრში ჩემთან მოდიოდა ისე, როგორც თავის თეატრში. აბსოლუტურად მოდიოდა და მე იმ თეატრში ისე დავდიოდი როგორც ჩემ თეატრში. ჩვენ თეატრში კახი იმდენჯერაა მოსული, რომ თეატრში არ არის კუთხე კუნჯული, რომ ჩვენ ერთად არ ყოფილიყავით და აი თითქოს აი აგერ არის კახი, აგერ არის კახი, აი აი შეგრძნება. ანუ ის რომ წავიდა, მაინც დარჩა და იგი რა სულ შეგრძნება მაქვს სულ თან. ვფიქრობთ რომ ასე იქნება ყოველთვის? ასე იქნება ყოველთვის. იმ ქვეყნადაც ასე იქნება? ხო, ახლა მე ერთხელ ვთქვი რომ არ ვარ მე დრამის მსახიობი, იქ ჯერჯერობით თეატრს ქმნიან დიდი ხალხი, რომლებმაც ჩამოაყალიბეს იქ უკვე და თამაშობენ და მე მართალია მომღერალი ვარ, მაგრამ მე ხო მსახიობი ვარ, არა? მე ხო მაქვს უფლება რომ მათთან ერთად ვითამაშო. კი. ამიტომ მე ამაში ახლა დარწმუნებული ვარ. საოცრებაა ნამდვილად და ყოველას უნდა ალბათ იყოს ასეთ სამყაროს ნაწილი. ისეთი რამ შექმნა ბატონმა კახი თავისი აი ამ მონაყოლით, ისეთი დიდი სიყვარული თეატრისადმი, რომ მან ასე ვთქვათ მაყურებლისთვის გააჩინა ეს განცდა, რომ იმ ქვეყნად ეს ყველაფერი გრძელდება და ეს არის მარადიული სიყვარული, განსაკუთრებით პროფესიისადმი სიყვარული და ამიტომ ყოველას უნდა მონაწილეობა ალბათ ყველა იმ თეატრში. ეს იქნება ყველა ადამიანის ბედნიერება, ვინც იმ თეატრში მოხვდება. მადლობა დიდი. მე ახლა მინდა კითხოთ, აგძელებთ თუ არა თამაშს? და ის ახლა რა გითხრათ? თუ კარგ ნოტაზე შევწერთ. ჯობი არა ესეთი. შევედით თეატრში და ვიყოთ თეატრში მოდმევად. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო იმერი.
აი პირდაპირ ვიტყვი რომ მე მანამდე არ გიცნობდით პირადად და ძალიან დიდი ბედნიერებაა ჩემთვის თქვენი გაცნობა და მით უმეტეს ინტერვიუ და ძალიან გავხართ ბატონ კახის მოყოლაშიც გავხართ ვიზუალურადაც მაგრამ აბსოლუტურად განსხვავებულები ხართ ამავდროულად ერთმანეთს ძალიან დიდი მადლობა ძალიან დიდი მადლობა თქვენ დიდხანს სიცოცხლეს და ჯანმრთელობას გისურვებთ ეს იყო ბატონი იმერი კავსაძე მან მოიგო 5000 ლარი ჩვენ კი ერთი კვირით დავშორდობით ერთმანეთს და ერთ კვირაში შევხვდებით ისევ